დახლა კიდევ ერთი ჩართვა ამავე თემაზე დღეს ამ საკითხმა და ამ მოთხოვნებმა პრაქტიკულად მთელი ოპოზიციური სპექტრი გაერთიანა, მათ შორის რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები და სწორედ პარტიის წევრი დავით ზურაბიშვილი უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით. დღეს უკვე ითქვა რომ ამ საკითხმა მთელი ოპოზიცია გაერთიანა, როგორც ჩანს პირადად თქვენც გაქვთ კითხვები ამ საქმეში შესაძლო კორუფციულ გარიგებასთან დაკავშირებით, თუ ხედავთ კორუფციის ნიშნებს და თუ ხედავთ აშკარა კავშირს რუსთავი ორის საქმესთან? ხა არა მარტო მე მგონი არავის არ აქვს არანაირი კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ აქ არის ძალიან საფუძვლიანი ეჭვი კორუფციულ გარიგებაზე. სხვანაირად იმის ინტერპრეტირება, რაც ჩვენ გაქვს და მით უმეტეს იმის მერე, რაც კიდევ დამატებითი ინფორმაცია მივიღე და დამატებით მასალებს გავიცანოთ, უბრალოდ ეჭვი არ რჩება. Ну саболо ჯამში აი ძალიან მარტივიანით რო თქვა ახლა ყველასთვის გასაგებად 25000-იანი ქონება, რომელიც ტერიტორია, რომელიც იყო ბანკის საკუთრება, მისცეს იმ მოსამართლის ძმას, რომელიცაც მიხვდა რუსთავი ორის საქმე. და გამოიტანა შესაბამისი გადაწყვეტილება. ახლა აქ რა უნდა ვიფიქროთ? ახლა შეუძლებელია თქვენ მოგზავნენ 1,025,000 რაღაც მიწის ნაკვეთს ან ნებისმიერ ქონებას, შეუძლებელია სხვანაირად გავიგოთ, თანამას დაერქვა განსაკუთრებული რაღაცა საჭიროება, შეფასდა რატო იყო განსაკუთრებული საჭიროება, მიგვეცა ადამიანს ბანკის ქონება, მიგვეცა კონკრეტული ადამიანისთვის, არავინ არ იცის. ჩვენ საკრებულოს ამ შემთხვევაში გვაქვს კარგი საშუალება, რომ რაღაცნაირად საკრებულოს რეპუტაცია დავიცვათ იმ დამატებითი გარემოებების საფუძველზე, რაც ჩვენთვის ცნობილი გახდა. საკრებულოს წევრები, უმრავლესობის წევრები, ის ადამიანები, ვინც თავის დროზე მხარი დაუჭირეს ამ გადაწყვეტილებას, ისე რომ არ კონდათ სრული ინფორმაცია, ახლა ყველას გვაქვს ასე ვთქვათ საშუალება, რომ ეს პრესტიჟი რაღაცა საკრებულოს იყოს შენარჩუნებული და იმ ხალხმა, უმრავლესობის წარმომადგენლებმაც მიიღოთ მონაწილეობა იმაში, რომ გაუფთეს ეს განკარგულება, გარგულება, სამარცხინო განკარგულება სრულიად, რომელიც ნუ არ ვიცი ხა მე ასეთი ღია კორუფციული, ასეთი ღია კანონდარღვევა, ნუ არ მაგონდა საქართველოს ისტორიაში, რაც არ მოუსწრები ვარ, მე მგონი ქართული პოლიტიკის ისტორიაში ძალიან ცოტა მაგონდება აი ასეთი აშკარა დარღვევის ფაქტი, იმიტომ შეუძლებელია რამე სხვა რამეზე ვილაპარაკოთ. ამიტომ ფიქრობ აუცილებელიც არის ამის გაკეთება და ამიტომაც გაერთიანდა, მე მგონი ძალიან განსხვავებული სხვადასხვა პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები და მოუკიდებელი დეპუტატები ყველა ვისთვისაც კი რაღაცა ქართული სახელმწიფო ერთობა რაღაცა. მე მინდა დავაზუსტო თქვენთან საუბარში, იყო თუ არა ამ ყველაფრის მიღმა ხელისუფლების ინტერესი რუსთავი ორთან დაკავშირებული? ხა ჩვენ რასაც უყურებთ, რამდენიც არ დაგვიმტკიცონ, არაო ეს არის ფიცინცამს ბოლო მაკვირას, იმიტომ რომ სხვა ინტერესი მაქვს, რომ ჯეჯერობით არიკვეთება, იმიტომ რომ ამის სარგებელი ხუნდა მიეღოთ ან ვიღაცისთვის მიეცა ხელისუფლებას და კონკრეტულად ეს ბატონი რაზღაიძე, ვისაც მილიონი მიწეს 20000-ში და 25000-ში, სხვა მხრივ ესე იგი რა სარგებელი შეიძლება თუნდა გაეკეთებიათ, ეს ერთადერთი ახსნა ამისი არის ის, რომ ის არის სწორედ იმის ოჯახის ახლობელი ძმა, იმ მოსამართლისა, რომელიც რუსთავის ორის საქმეზე რაღაც არობიექტური აწყვეტილები გამოქონდა. ჯილდოდ მიიღო აი ეს მილიონი, აი ამ იმ მოსამართლემ ამ ფორმით, ბიუჯეტის ფორმით ჩვენი ფული, მოქალაქეების ფული გადაეცა კონკრეტულ ადამიანს კორუფციული გარიგების სახით. ახლა აქ სხვა ინტერპრეტაცია, უბრალოდ შეუძლებელი, არ ვიცი ხა თუ რაიმე ორიგინალური ინტერპრეტაცია შემოგთავაზებს ვინმე, ამასაც დაველოდებით. იმედია საკრებულოს უნდა მოწვეული იქნება და პასუხებს მივიღებთ, იგივე მერიასგან მივიღებთ პასუხებს, რატომ იქნა ასეთი გადაწყვეტილება მიღებული და რეალურად რა ედო საფუძველს. აი მართლა ძალიან მაინტერესებს რას იტყვიან, იმიტომ რომ ჩემისაც და საქმეელი არაფერი არ არის. ბატონო დავით, თუ საკრებულოს უმრავლესობამ არ განიხილა დადგენილების გაუქმების მოთხოვნა, რა აგეგმები გაქვთ, როგორ გააგრძელებთ ბრძოლას? არა, მათ არ აქვთ იმის უფლება, რომ არ განიხილონ. ჩვენ ამ საკითხს აუცილებლად დავსვათ, იმიტომ რომ 13 დეპუტატის ხელმოწერა დაჭირდება. ჩვენ აუცილებლად მივცეთ ამას შემდეგ სულელობას, მიმართოთ სხვა ინსტანციებსაც და საერთოდ ბუნებრივია, გვაქვს გარკვეული მოქმედების გეგმა იმ შემთხვევისთვის, თუ არ განიხილავენ, მაგრამ ჯეჯერობით ველოდებით საკრებულოს ხდომას, რაც ეს საკითხი აუცილებლად დაისმება, აუცილებლად შევა დღის წესრიგში, ისინი ვალდებული არიან ეს გააკეთონ და ამის შემდეგ ამ გეგმებში არის იმპიჩმენტის მოთხოვნა დავით ნარმანიას. ჩვენ ჯეჯერობით ვიფარგლებით იმ მოთხოვნით, რა მოთხოვნაც ახლა გვაქვს. ახლა სად მივალთ საბოლოო ჯამში? ეს დამოკიდებული არის თვითონ მერიის პოზიციაზე, ხელისუფლების პოზიციაზე და მათი რეაგირების პოზიციაზე. როგორ მოიქცევიან ისინი, იმიტომ რომ თუ ისინი ახლა გააუქმებენ და ნახავენ და ვინმე ეს შეცდომა მოქსულია, დაჟიან იქ კონკრეტულ პირებს გაუქმდება ის განკარგულება და აღსდგება ასე ვთქვათ ის სამართლიანობა, ეს ერთი ვარიანტია. თუ ამას არ გააკეთებენ და დაადასტურებენ, რომ არა ჩვენ გინდა თუ არა კორუფციულ გარიგებაში უნდა ვიყოთო, მაშინ რას
ბუნებრივია სხვა ზომებსაც მიმართა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რესპუბლიკური პარტიის წევრი დავით ზურაბიშვილი ხვდა ჩვენს კითხვებს პირდაპირ ეთერში.